Erdeule firmis MKD Credit Suisse-ის მიერ კლიენტის მიმართ არსებული ვალდებულებების უპრეცედენტოდ უხეში და განგრძობადი დარღვევების შესახებ შვეიცარულ მედიაში პრესრელის აღწელებს. Კომპანია წერს, რომ 7 ივლისს მან წერილი გამოქვეყნა, სადაც საუბარი იყო ბანკისა და მისი სატრასტო სტრუქტურების მხრიდან კლიენტის მიმართ არსებულ ვალდებულებათა იმგვარ დარღვევებზე, რომლებსაც არათუ გამართლება, არამედ ახსნას კი არ გააჩნია. Პრესრელისში აღნიშნული იყო, რომ ბანკის მენეჯმენტი თვით დაზიანების რეჟიმშია და რომ მისი მოქმედებები ანგრევს არათუ უშუალოდ კრედიტ სუისის იმიჯს, არამედ ლახავს მთელი შვეიცარიული საბანკო სისტემისა და სახელმწიფოს რეპუტაციას. Საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე ორედეულმა ფირმამ საჭიროდ მიიჩნია პრესრელისში არსებული ინფორმაცია მიწოდებოდა შვეიცარიულ საზოგადოებასაც უფრო კონკრეტულად კი მომხდარიყო მიმართვა შვეიცარიული კანონმდებლობისა და ფინანსური მარეგულირებლისათვის იმიზნით, რომ მათ თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში დაეცვათ ის სისტემა, რომელზეც დიდწილად დგას შვეიცარიის ეკონომიკა და რომელსაც შეგნებულად, როგორც წერილში აღნიშნული, არაერთგზისი და განგრძობადი დარღვევებით მიზან მიმართულად ანგრევს კრედიტ სუისი და მისი მენეჯმენტი. MKD-ის განცხადებას სახელისუფლებო გუნდის მხრიდან შეფასებები მოყვა. Საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი შვეიცარიული საბანკო ჯგუფის კრედიტ სუისის წინააღმდეგ გლობალურ დავას აწარმოებს და აღწევს მნიშვნელოვან წარმატებებსაც. Ეს მოვლენაც საკმარისია იმაზე სასაუბროდ, რომ კრედიტ სუისი რთულ მდგომარეობაში აგდებს მთელ შვეიცარიულ საბანკო საფინანსო სექტორსა და სახელმწიფოს. Თუმცა, როგორც ჩანს, პრობლემა კიდევ უფრო ღრმა ხასიათისა, რაც გარდაულად საჭიროებს შვეიცარიული საკანონმდებლო ორგანოსა და საფინანსო მარეგულირებლის დაუყოვნებლივ ჩარევას, რათა მთელ სისტემა და სახელმწიფოს გამოუსწორებელი ზიანი არ მიადგეს. Trustis მიერ ბენეფიციარის მიმართ არსებული ვალდებულება დღესაც 3 თვის შემდეგ კვლავ უგულებელ ყოფილია, თუმცა კლიენტის უფლებათა დარღვევისთვის ახალი აშკარა პოლიტიკური შეფერილობის საბაბი მოინახა. Კერძოდ 2022 წლის 5 ივლისს კლიენტმა მიიღო წერილი ბანკისგან, სადაც საუბარია ევროპული პარლამენტის იმ რეზოლუციაზე, რომლითაც მან მოუწოდა ევროპულ საბჭოს განეხილა ბატონი ივანიშვილისთვის სანქციების დაწესება. Ბანკი განმარტავს თითქოს დახსენებულმა რეზოლუციამ წარმოშვა ბანკის მხრიდან რეგულატორული ვალდებულებები და რომ ტრასტი თავის მოქმედებებს აღარ განახორციელებს სასამართლოს თანხმობის გარეშე. Საუბარია სასამართლოს იმ თანხმობაზე, რომლის მისაღებად პროცესის ინიცირება უკეთეს შემთხვევაში ამა წლის სექტემბერში თუ მოხდება, ხოლო მისი შედეგის დადგომა ბანკის მეცადინეობით ტრადიციულად უსასრულოდ გაჭიანურდება. ბანკის ეს გზავნილი არის როგორც სამართლებრივ, ასევე ფინანსური ინსტიტუტების პრაქტიკაში უპრეცედენტო, რომლის მსგავსი მოვლენა არათუ შეიცარიის დონის, არამედ განვითარებადი სახელმწიფოებისთვისაც კი უცხო და შეუფერებელია. Აშკარაა, რომ ბანკის მენეჯმენტი თვითდაზიანების რეჟიმში იმყოფება და არად დაგიდევთ არათუ უშუალოდ ბანკის იმიჯს, არამედ ლახავს შვეიცარიული სახელმწიფოს ავტორიტეტსაც. მეტიც რჩება განცდა, რომ ბანკის მართველი რგოლი ამგვარ თავზე ხელაღებულ ბანკის რეპუტაციის დამანგრეველ მოქმედებებს შეგნებულათაც კი მიმართავს, რადგან ამგვარი მოქმედებები სხვა რაციონალური ან ლოგიკური არგუმენტით ვერ საფუძდება. ბანკი თავის გზავნილში ეყრდნობა მარტოოდენ ევროპარლამენტის რეზოლუციას, რომელიც როგორც საზოგადოების ვისაც კარგად არის ცნობილი, სარეკომენდაციო ხასიათისა და არანაირ სამართლებრივ შედეგს არ წარმოშობს. ბანკის მითითება აბსტრაქტულ რეგულატორულ ვალდებულებებზე უადგილოა, მით უმეტეს რომ ბანკმაც და საზოგადოებამაც კარგად უწყის, რომ ევროკავშირის არცერთმა აღმასრულებელმა ორგანომ, არც ევროკომისიამ და არც ევროპულმა საბჭომ არ გაიზიარა სანქციების შესახებ რეკომენდაცია. ის დოკუმენტი, რომელიც წარმოადგენს ევროპარლამენტის რეზოლუციის გაგრძელებას და რომლითაც საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება მოხდა, არის სწორედ აღნიშნულის დასტური, რადგან ევროკავშირის აღმასრულებელ ორგანოებს პარლამენტის რეზოლუცია რომ გაეზიარებინათ სანქციების ნაწილში, მაშინ ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებაში მოხდებოდა მისი ასახვა, რაც როგორც ცნობილია არ მომხდარა. Ამით პრაქტიკულად საკითხი ამოწურულია. მიუხედავად ამისა, ბანკი უბრუნდება ერთი თვის წინანდელ რეზოლუციას და მასზე როგორც მოქმედ დოკუმენტზე ისე საუბრობს. Საინტერესოა, თუ რამდენ ხანს აპირებს ბანკი გააკეთოს მითითება იმ დოკუმენტზე, რომელიც არ იქნა გაზიარებული ევროკავშირის რომელიმე აღმასრულებელი სტრუქტურის მიერ. Აღსანიშნავია, რომ სულ რომ სანქცირებული იყოს ბატონი ივანიშვილი, ეს ტრასტის ვალდებულებას ბენეფიციარის მიმართ არ აქრობს. პირიქით, ტრასტის მიზანი კლიენტის ინტერესების მომსახურება იმ პირობებშიც კი, როდესაც ბენეფიციარი რაიმე სამართლებრივ შეზღუდვას ექვემდებარება. სატრასტო სტრუქტურები ხომ სწორედ კლიენტთა აქტივებისა და ინტერესების დაცვის მიზნებისთვისაა შექმნილი, მათ შორის ბენეფიციართათვის რთულ დროს. კლიენტისთვის აშკარაა, რომ ბანკის მოქმედებები კლიენტზე პოლიტიკური ზეწოლის მოხდენის მიზანს ემსახურება, რომლის დეტალებზეც საჭიროებისამებრ თავად ისაუბრებს ბატონი ივანიშვილი. Ამჯერად კი
bankis qopili klienti, romelsats gultsrpeli simpatiebi gaachnia, shveitsariuli sakhemtsipos mimart urchebs da mouzodebs shveitsariel kanondeblebsa da shveitsariul maregulirebel organoebs. Sastrapo reagireba muaxtinon bankisa da misi menedjmentis mokmedebebze da muaktsion igi samartlebriv da safinanso sektoris logikis charchoebshi da es gaaketon manam, sanam jer kidev zalian guiani ar aris. Miuhedavad amzaobisa da media tavisuplebisadmi sruli pativis tsemisa, chventvis sakvirvelia rom ar moizebna artserti shveitsariuli media საშუალება, რომელიც შვეიცარიული საბანკო სისტემისა და სახელმწიფოსთვის ამ მნიშვნელოვან გზავნილებს გაახმოვანებდა მისთვის მისაღები ფორმით და სათანადო პროცედურების დაცვით. მედიის მხრიდან საკითხით დაუინტერესებლობას ამავე თემის უმნიშვნელობას ან მეორე ხარისხოვნებას ვერ მივაწერთ, რადგან მსგავსი საკითხები შვეიცარიაში ყოველთვის მედია ფოკუსშია. Უფრო მეტიც, შვეიცარიული მედია ჩვენი ჩართულობითაც და თავადაც ჩვენგან დამოუკიდებლად ყოველთვის უყოყმანო დაქვეყნებდა კრიტიკულ, ნეგატიური შინაარსის შემცველ სტატიებს შესაბამის ბანკთან კავშირებით. Მოცემულობა შეიცვალა, როდესაც საუბარი შეეხო ბანკის მენეჯმენტის მიერ თვითდაზიანების რეჟიმში ყოფნასა და ჩვენ მიერ გამოთქმულ ეჭვს. Ხომ არ იყო ბანკის მოქმედებებში სხვა საფუძველი ან რაიმე ინტერესი? აქედან გამომდინარე წარმოიშვება ლოგიკური დასკვნა, რომ 10-ზე მეტი გამომცემლობის ტელევიზიისა და რადიოს მიერ უნისონში გამოთქმული ზრდილობიანი უარის მიღმა შეიძლება სხვა საფუძველი არსებობდეს, რაც მორიგი სამწუხარო იმედგამაცრუებელი სიგნალი იქნებოდა შვეიცარიიდან. Როდესაც Credit Suisse აბსოლუტურად უკანონო დაუსაბუთებლად არ ურიცხავს თავის კლიენტს, ამ შემთხვევაში ბიზნა ივანიშვილს, თავის სპუტნიკ ფულს, ამის მიღმა დგას ძალიან სერიოზული პოლიტიკური განზრახვები და ეს არ არის უბრალოდ ერთი კონკრეტული ფინანსური ინსტიტუტის თავნებობა. Დღეს ის იშველიებს ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას. Ეს ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუცია რომ აბსოლუტურად უსაფუძვლო, უსამართლო და არასწორია, ამაზე მეტყველებს თუნდაც ის, რომ ამის შემდგომ არც ევროკომისიამ და არც ევროპულმა საბჭომ არ გაიზიარა მასში მოყვანილი არცერთი დებულება. 308 ადამიანის ასე ერთ უკანონობაზე ხელის მოწერა შეეძლო გაცილებით დიდ ძალას და ამ გაცილებით ძლიერ ძალას შეიძლება ჰქონდეს ერთადერთი ინტერესი. Რამენაირად აიძულონ ბიძინა ივანიშვილი რომ დაბრუნდეს პოლიტიკაში და რამენაირად აიძულონ ბიძინა ივანიშვილი ან ქართული ოცნება რომ ამ შემთხვევაში სრულად ჩაერთონ როგორც ორხრივ სანქციებში რუსეთის მიმართ, ისევე ომში, რომელიც იქნება უკრაინაში მიმდინარე ომში, რომელიც იქნება დამღუპველი საქართველოსთვის. ამაზე არ წავა არც ქართული ოცნება, ამაზე არ წავა არც ბიძინა ივანიშვილი და ამიტომ არის რომ აი ეს ზეწოლა გრძელდება ამჯერად უკვე ბანკის მხრივ. Credit Suisse ეყნობა ევროპარლამენტის რეზოლუციას, რომელშიც შევახსენებს საზოგადოებას, რომ პირდაპირ არის, ასე ვთქვათ, მითითება, რომ გავანთავისუფლოთ მიხეილ სააკაშვილი და ვარამია და დავსაჯოთ ბატონ ივანიშვილი, რომელიც, ასე ვთქვათ, ევროკომისიამ და ევროსაბჭომ არ გაიზიარეს, იმდენად აბსურდული იყო, არ დაეყნო ამ, ასე ვთქვათ, ჩანაწერებს. Და ესე იგი, იმდენად განმაცვიფრებელია შვეიცარიის ბანკისთვის რომ ეყნობა აი მსგავს შეურაცხყოფელ რეზოლუციას რომ ამას იყენებს საფუძვლად, ეს კიდევ ჩანს რომ დაახლოებით 300 ევროპარლამენტარი რომელმაც ამ რეზოლუციას მხარი დაუჭირა, დაახლოებით ანალოგიურ შეიძლება სამწუხაროდ ვიფიქროთ Credit Suisse-ის მენეჯმენტის მხრივ, იმიტომ რომ რაღაცნაირად კავშირი იკვეთება, იმიტომ რომ არანაირი ფინანსური საფუძველი არ არსებობს რომ მათ ეს თანხა არ გადაიხადონ და და ეყნობიან არა ევროკომისიის და ევროსაბჭოს გადაწყვეტილებებს, არამედ პირდაპირ ამ ევროპარლამენტარების, ასე ვთქვათ, ესეთ შეურაცხყოფელ რეზოლუციას. აი ეს არის ნიშანდობლივი, თუ ლოგიკურად გავყვებით ამ პროცესს, აი ეს მიმართულებაა, რომ როგორმე, ასე ვთქვათ, შანტაჟი გამოიწვიონ ბიძინა ივანიშვილის.